დათუნამგელაძე დღეს ჩვენი სტუმარი, დათუნა მოგესალმები. გამარჯობა, გამარჯობა. კეთილი იყოს ჩვენი ხმა ჩვენს გადაცემაში. დიდი მადლობა, მივესალმები რადიო არდადი და დოსმენელებს. როგორ ახარ პირველ რიგში უნდა კითხო? კარგად, კარგად, ძალიან კარგ ხასიათზე. გადავიარეთ, გადავაგორეთ ახალი ცნობები როგორც აბა. ო, ესე იგი შენ დატვირთული იყავი როგორც ვატყობ. კი, კი, კი. ეს ღვიძლით იყავი დატვირთული თუ ხმით? აი, ორივე, მაგრამ რაღაცა ახეთლის მეરે უკვე ორიდან უკვე ღვიძლი დავტვირთე. მე შევახსენებ ძვირფას რადიო მსმენელს, რომ დათუნამგელაძე გახლავთ პროექტ ჯეოსტარის მონაწილე და საკმაოდ წარმატებული მონაწილე, ესეთი გამორჩეული სახე. მე პირადად ამ ადამიანის სიმღერები ძალიან მომწონს, უბრალოდ მისი ვოკალი და შესრულების მანერა და ბევრი რამ არის აღსანიშნავი. მოკლედ ჯერ იქ დავიწყოთ ასაკიდან, საკმაოდ ახალგაზრდა დათუნა, რამდენი წლის ხარ? 28 წლის მომღერალი და დავიწყოთ არაერთი ჯეოსტარელი სტუმრობდა ამ გადაცემაში, შენ ამ გადაცემაში პირველად ხარ, ამიტომ დავიწყოთ უშუალოდ ჯეოსტარიდან, ან მანამდე თუ იყო მუსიკასთან ესე ვთქვათ შეხება და რა სახის შეხება ჰქონდა დათუნას ბავშვობაში. კი, მაგამდე ჯეოსტარამდე იყო ჯგუფი, სადაც იყო, სადაც ღეროდით მე, გიორგი სოხიტაშვილი, გოგა მესხი და მიშო შარაშენძე, ჯგუფს ერქვა ვივო. ვივო. კი. რამდენი წელი იარსება ამ ჯგუფმა? შეარს უცოდ არ მახსოვს, მაგრამ ძალიან ძალიან დიდი ხანი ვიყავი ჩვენ ერთად, გავიზარდეთ ესე ვთქვათ. ჩვენ ეს 4-ივე ჯგუფთან ერთად. და შემდეგ რაღაც მოხდა, რაღაც გარკვეული მიზეზების და გამო მე ვერ შევძელი უკვე მონაწილეობა, რაღაცა ტრამვები მქონდა. ამ დროს გიორგი სოხიტაშვილი გავიდა ჯეოსტარზე, მოიგო, მან გააგრძელა სოლო კარიერა და მე შემდეგ გოგა მესხის გავიდა ვარსკვლავის აკადემიაში. კინოღმარ დაენგრა ყველა ისასე და ნუ დავრჩი ხა ისე იყო და მეც ხა გადავწყვიტე, საერთოდ არ მინდოდა არასდროს რაღაც კონკურსები და რაღაცები არ მიზიდავდა არასდროს, მაგრამ სხვა გამოსავალი არ იყო და ძალიან კარგი ზგენი რო გავედი. ანუ მანამდე ქონდა პაუზა, ესე ვთქვათ, ჯგუფიდან ჯეოსტარამდე. ჯგუფიდან ჯეოსტარამდე ზუსტად იყო ორი წლიანი პაუზა. გიორგი, ცოტა დათუნა, ცოტა უკან გადავახვიოთ კიდევ დრო და აი ჯგუფამდე რა ხდება, ანუ მუსიკალური ესე ვთქვათ ნიჭი როდის აღმოგაჩნდა და პირველი სიმღერა როდის სიმღერა ბავშვობაში იყო ეს ყველაფერი? კი, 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 ბავშვობაში იყო. ბავშვობაში მე ღეროდი არტოს ბახთან იყო არსებული ხალხური ანსამბლი, შემდეგ მართვეში. მართვეშიც იყავ? კი, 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 ღეროდი და შემდეგ უკვე იყო რაღაც სკოლის ანსამბლი, რომელიც ერქვა არგო. აი გავიცანით უკვე კომპოზიტორი ზაზა წურწუმია და ზაზა წურწუმიამ ჩამოაყალიბა აი ჩვენი კვარტეტი. ან შეგვიძლია ვთქვათ, რომ დათუნამგელაძე ბავშვობიდან მღერის? კი, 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 რა თქმა უნდა. კარგი, მოვედი ჯეოსტარამდე. რა სელოდი და რა დაგხვდა იქ? ანუ გაგიჭირდა თუ არა ზოგადად კონკურსზე შეღწევა ჯერ და შემდეგ ადგილის დამკვიდრება კონკურენტებს შორის? იცი რა არის, რაღაცა ისეთი პაუზა მქონდა ეს ორი წლის განმავლობაში, რაღაცა დაძაბული პაუზა მქონდა, რომ რაღაც რახან რომ გავედი უკვე გარეთ და რაღაცა მიუხვდი რომ უკვე ძალიან დიდი შანსია რომ გააკეთოთ, ან იმ დროინდელი მუსიკალური კონკურსები იყო ალბათ ყველაზე პოპულარული და ყველაზე რეიტინგული იმ დროისთვის, რაც კი რამე იყო, რამე გადაცემა და რაღაც დარწმუნებული ვიყავი და სიმართლე გითხრა ზუსტადაც ვიცოდი რომ გავიდოდი. მე და ნოდიკო ერთად მივედით კასტინგზე, ნოდიკომ დამირეკა, მე საერთოდ არ მინდოდა მისვლა და ნოდიკომ გამომიარა როგორ მახსოვს ტაქსი და ზალით ესე ჩამსვა, არ ვიცოდი რა უნდა გვემღერა, იქვე რაღაცა მოვიგონეთ და რაღაცა ეს გავიყვანეს. როგორ ფიქრობ, რამდენად ობიექტურად წარიმართა ჯეოსტარი და ხომ არ ქონდა შენ იმის რეალური შანსი რომ ფინალისტი შენ ყოფილიყო? ნოდიკომ გამოიმარჯვა იმ წელს როგორც მოხდა. კი, აა იცი რა არის, მე ვთვლი რომ ნოდიკომ რომ გამოიმარჯვა ეს ჩემთვის იყო ძალიან დიდი სასხარულო, როგორც გითხარი რომ ჩვენ ერთად მივედით, ერთად დავიწყეთ, ნოდიკო არის ჩემს უახლოესი მეგობარიც, მაგაცი და ნოდიკოს გამარჯობა იგივე ჩემი გამარჯობა იყო, ჩვენ მართლა ერთად ვიყავით მისულები და რაც შეეხება ეხა იცი რა არის, მე ჩემი თავი ძალიან ყმაყოფილი ვარ. მითუმეტეს რა თქმა უნდა ეხა უფრო მეტი შემეძლო, თუმცა იმ პაუზიდან გამომდინარე რა პაუზიდან მე მივედი კონკურსზე ხო და ეს უცბად ეს ერთ დღეში მივხვდი რომ სადღაცას კარგათა ვარ უკვე და ის ჩემი ადგილია სადაც უნდა ვიყო, ეს რაღაც ერთ თვეში აი ეს უცბად ფორმაში ჩადგომა მოგესწენება, ესე ადვილი არ არის და რაღაცა დროის განმავლობაში უკვე აღვიდგინე უკვე ჩემი შესაძლებლობების თუნდაც რაღაც ნახევარს 50% გავცდი და
მე ფიქრობ საერთოდ არ ნანობ, ცირ არის მოვიგეთ წავაგებ ისე იმ დროინდელი ეს ტრიო ვინც დავრჩით ხო? მე ვფიქრობ რომ სამივე ძალიან გამარჯვებული. გულისხმობ ნოდიკოს, ვაჟამანიას და საკუთარ თავს.